ამასობაში 23 იანვარია და Mercedes-ი გაფუჭდა იქნება ამ ვიდეოს ძირითადი თემა. სანამ ყურებას დაიწყებთ, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი გვერდები TikTok-ზე, Facebook-ზე, YouTube-ზე და Telegram-ზე და გააკეთეთ დონაციები, ანგარიშები მითითებულია პროფილზე. ხო, რა ხდება ახლა დილიდან საინტერესო ნიუსები რა არის? საქართველოში თითქმის არაფერი არ ხდება, ნიუსები არ არის. მთავარ ნიუსად გამოტანილი აქვს ბეტმენ ალეკოს სასამართლო პროცესი, რომელიც გადაიდო და რაღაც მორეგისტრომა ჩაინიშნა, მეტი არაფერი. ხო, რუსეთში და უკრაინაში და წუხე რამე საინტერესო ისეთი არაფერი არ მოხდარა, რომ მოყოლად ღირდეს. ამერიკაში ღამეა და ძინავთ. ხო, ტრამპს ძინავს, რომ გაიღვიძებს ალბათ რაღაცას დააფერთხებს და საღამოს და ღამე წამოვა მერე ნიუსები და ატყდება ამბავი, მაგრამ ჯერჯერობით ღამეა. ხო, ევროპაში გათენდა. ევროპელმა პოლიტიკოსებმა გაიღვიძეს, ძირითადმა ნაწილმა დავოსში იქ არიან ახლა თავმოყრილები, მაგრამ აი მაგ გაღვიძებას. ისეთი სიტუაცია ვარი ხოლმე რომ აი ცუდად რო გაქვს ყველაფერი და გაღვიძებაც რო არ გინდა, აი დაახლოებით ეგ პონტია რა. და რაშია საქმე? საქმე იმაშია, რომ ევროპული Mercedes-ი გაფუჭდა და გაჩერდა რა. ამაზე მეტყველებს თავად მათ მიერ გამოქვეყნებული ციფრები და მაჩვენებლები ეკონომიკის. მეორე წელია ეკონომიკა ევროპის აღარ იზრდება. ხო, რაც არ უნდა თქვან აქ ვიღაცეებმა და აქ რო შემოვარდებით ეხლა და არა ჩვენ გვაქვს კარგად საქმე და ევროპას ვთქვათ, არავინ მაგას არ იძახს. ჩვენ ვართ პირობითად პოსტსაბჭოთა ჟიგული. და ევროპა არის Mercedes-ი. კარგი, ლაქშერი, დაბრაბუსებული, კონდიციონერი, ელექტროპაკეტები, სენსორები და მთელი ამბავი, ხო. მაგრამ გაფუჭდა ეგ Mercedes-ი რა. ეხლა სიტუაცია რო წარმოვიდგინოთ, აი მანქანების ზონეზე ესეა. ჩვენ ამ ჩვენი პოსტსაბჭოთა ჟიგულით როგორ შეგვიძლია, მაგრამ მოძრაობ და წინ მივდივართ და ეს Mercedes-ი გაფუჭებული დგას იმაში ავტობანის განაპირა ზოლზე, კაპოტი აქვს თახტილი და ჭკვიანი სახით ეს ევრო ჩინოვნიკები იყურებიან კაპოტში, ეს ურსულა, შოლცი, მაკრონი, კუბილიუსი და ვიღაცები და ხო, ცდილობენ გაიგონ რაშია საქმე, მაგრამ არა, ვერ ერკვევიან ეგენი მე მგონი მაგ საკითხში და აზზე არ არიან რა გაუფუჭდა Mercedes. და სავარაუდოდ ბევრი რაღაცა გაუფუჭდა ერთდროულად. რაც უფრო რთულია მექანიზმი და ესეთი ნავაროჩენი, ხო, იმისი რომ გაფუჭდება, გაკეთება რთულია რა, იქ არის სენსორები ისინი, ესენი რომელიმე სისტემამ გაჭედა, ამის მიხვედრა და მერე შეცვლა და გამოსწორება საკმაოდ რთულია. ჟიგულის შემთხვევაში ადვილია იქ. ორი კლუჩი უნდა სულ და ჩაკუჩ მიარტყა, მოარტყა და აი Mercedes-ე, სერვისი ძვირიჟდება და საკმაოდ რთულია, შეიძლება სპეციალისტიც ვერ ნახო. რა არის ხა მაგათი თავარი პრობლემები რა, უკვე წლებია, ნუ ეს თავარი პრობლემაა ეს მიგრანტები რა. სხვადასხვა ჯურის ეს უკრაინელი, სირიელი, რა ვიცი, ალჟირელი მიგრანტები გადაავს ეს ევროპა და ხო ეს უკვე პრობლემას უქმნის ადგილობრივ მოსახლეობას ეხლა ის სიამოვნება რომ შენ ქვეყანაში უცხო ტომელები რომ ბოგინობენ და უკვე რაღაცეებში პარადიც მიყავთ და გავიწროებენ, ხო, რა თქმა უნდა არავის და ევროპელი მოსახლეობის უკმაყოფილება იზრდება და ეს არჩევნებშიც ბევრჯერ აისახა ეს ულტრანაციონალისტების კონსერვატორული ფრანგი სულ უფრო და უფრო მეტ მხარდაჭერას პოულობს ელექტორატში. მეტხვებს აგროვებენ იგივე საფრანგეთში, გერმანიაში და სხვა ქვეყნებშიც იგივე ტენდენცია. ევროპელი ბიუროკრატები ამ მიგრანტების ესე კონტროლის შემოშვებას ხსნიდნენ რითი, რომ უშახელი გჭირდებაო რა, რომ ეკონომიკა წინ წავიდეს, იმიტომ რომ ევროპის მოსახლეობა ბერდება, ბავშვებს აღარ აჩენენ, სიცოცხლის ხანგრძლივობა დიდია, უამრავი ეს მოხუცია საპენსიო ფონდებზე და იმას ძალიან დიდი დატვირთვა მიდის და ნუ ეკონომიკამ თუ არ იმუშავა, ისე არ გამოვა და მიგრანტები ჭირდებაო რა. ხო, მაგრამ როგორც აღმოჩნდა ამ მიგრანტებმა აინამაიც ვერ შეცვალა ეკონომიკის წინსვლის თვალსაზრისით ვერაფერი. ეს კიდე სხვა რაღაც მექანიზმი არ მუშაობს. რა არის ხე სხვა მექანიზმი კიდე რამ გაჭედა? მოკლედ რაც ეს ომი დაიწყო, ევროპელებმა დაკარგეს ცნობა იაპ ენერგო რესურსებზე. ან რუსული გაზი და ნავთობი, ხო, აღარ შედის იმ რაოდენობით და უწევთ უფრო ძვირიანი ენერგომატარებლების ყიდვა. რაც აისახება პროდუქციის თვითღირებულებაზე, მე რაც უფრო მაღალია შენი წარმოებული პროდუქციის ფასი
ნაკლებად კონკურენტურიანი ხარ, იქით ჩინეთი გაწვება უკვე სერიოზულად და მთელი რიგი მიმართულებით ჩინური პროდუქცია ხარისხით უკვე ევროპულს აღარ ჩამოუვარდება და რაღაცებში გადაასწრო კიდევაც. მაგალითად ელექტრომობილები როგორც იძახიან ჩინური ჯობია ვიდრე ევროპული. ფასი და ხარისხის თანაფარდობით ძალიან მაგრად ჯობიაო რა. ხო, ეს პრობლემაა. კიდე მთავარი პრობლემა ერთ-ერთი რომელიც ევროპას ეხლა გამოუჩნდა, ეს არის უსაფრთხოება, თავდაცვა და უსაფრთხოება. ადრე უსაფრთხოებას ევროპისას უზრუნველყოფდა ამერიკის შეერთებული შტატები, ხო? მთელი ხარჯები და ის მოდიოდა ამერიკაზე. კაპიკებს იხდიდნენ ნატოში საწევროების სახით ევროპული ქვეყნები და 2%-საც კი არ ხარჯავდნენ თავდაცვაზე თავიანთი მთლიანი შიდა პროდუქტის და ტრამპის მოსვლის მერე ეს ნურას უკაცრავად, ეგრე აღარ იქნებაო ტრამპმა. ან საერთოდ არ დაგიცავთ, ან თუ დაგიცავთ, თუ ფულს გადაიხდით. ხო. და ეს ყველაფერი ძალიან ცუდად აისახება ევროპელების ცხოვრებაზე. ხა იძახიან, რომ თავდაცვის ხარჯები 5%-მდე უნდა ავიყვანოთ, 2 იყო მაქსიმუმი და ეხლა 5-ზეო. ხო, ეს რას ნიშნავს ეხლა თან იმ პირობებში, როცა ეკონომიკა არიზდება, რომ ეს ფული საღაციდან უნდა აიღო, ანუ უნდა მოაკლო განათლებას, ჯანდაცვას, სხვადასხვა სოციალურ პროგრამებს, რაც კიდევ უფრო მეტ უკმაყოფილებას გამოიწვევს მოსახლეობაში და ხო, ეს დღევანდელი ევროპული პოლიტიკური ელიტა ნახდათ ცუდ დღეშია რა. მოკლედ არიციან რა უყონ ამ გაჩერებულ მერსედესს რა. ხო და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ამ ჩვენი ჟიგულით ესე თუ გავაგზელეთ და იმათმაც თუ ესე გააგზელეს, დავეწევით მაგ მერსედესს. უკვე 900 იქითაც აღარ არის ეს ყველაფერი და მე უბრალოდ მიკვირს იმ ხალხის აი კომენტებში რომ შემოდიხარ და აი რო წერთ რაღაცას, აი რო წყინთ, რომ საქართველოს წინ მიდის რა, აი ეს რო გიტყდებათ, იმდენად აი გაუგებარია რა გიტრიალებთ ამ ადამიანებს თავში, აი ესე როგორ ხართ გაბოროტებული, რომ საკუთარი ქვეყნის რაღაცა მცირედი წარმატებაც კი რო არ გიხარია რა. ვიცი, აი როგორ ხართ ესე დაზომბებული და როგორ გაქვთ ადამიანის სახე დაკარგული რა, ვიცი. ხო. ასე რომ ყველაფერი კარგად მიდის და კიდევ უფრო კარგად იქნება ყველაფერი, ესე ვფიქრობ მე. ხო.